კახი, კალაძეს დაკისრებული ჯარიმის გადახდის ვადა დღეს ამოეწურა შესაბამისად დღეიდან იწყება იძულებითი აღსრულების პროცესი აღსრულების ეროვნული ბიუროკი ამ ეტაპზე არაკონკრეტებს იძულებითი აღსრულების ფორმებს. შეგახსენებთ კალაძის საბანკო ანგარიშები პროკურატურის შუამდგომლობის საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლომ 26 ივლისს დააყადაღა. 10 აგვისტოს კი აუდიტი სამსახურის ოქმის საფუძველზე თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებით პირადი ანგარიშიდან ნაღდი ფულის დატანის და მისი ქართულ ოცნებაში გადარიცხვის მოტივით კალაძე 17 მილიონ ლარამდე ოდენობის სანხით დაჯარიმდა. ჯარიმა საახსრულებო საფასურის სახით კიდევ მილიონზე მეტი ლარი დაემატა. ამასთან კალაძეს უძრავ-მოძრავი ქონება, მათ შორის ავტომობილები, საბანკო ანგარიშები და კომპანიები, მარცხბეტისა და კალა კაპიტალის 100%-იანი წილი დაუყადაღდა. იგივე მოტივით ქართული ოცნების ლიდერი ბიძინა ივანიშვილი 21 მილიონამდე ლარი დაჯარიმდა. ივანიშვილს ჯარიმის გადახდის ვადა დღეს ღამის 12 საათამდე ეწურება. შეგახსენებთ, რუშინ ივანიშვილმა განაცხადა, რომ იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება სტიქი დაზარალებულებისთვის უკვე გადარიცხული 80 მილიონი ლარის ხარჯვის მიზნობრიობას წარმოუდგენს და დაასაბუთებს, რომ ეს თანხა საკმარისი არ იყო, მზად არის კახი კალაძესთან ერთად კიდევ გადარიცხოს თანხა.